ევროპის ჩემპიონატის მესამე დღე მეგობრებო. წონითი კატეგორია 100 კილომდე და დღეს მახავთ სულამანიძე ილიას ასპარეზობას. ილიამ მოიგო ევროპა, დაიკავა პირველი ადგილი. მას ასე პირველ შეხვედრაში მას შეხვდა კუკოლ ალექსანდერი, სერბი ძუდოისტი 33 წლის. მსოფლიო ჩემპიონატის პრიზიორია 21 წელს. დაიკავა მეორე ადგილი და ამით მისი ამ მომენტში ვხედავთ ვაზარი საჯმა აჩვენა იუკო, მაგრამ ჩავთვალეს ვაზარი. ძალიან ლამაზი ცერი იყო სხვათა შორის, ეს მეორე ქულა უკვე იუკო. და ამით შეხვედრა დასრულებულია მეგობრებო. ილია სულამანიძე გადადის მეოთხედ ფინალში. შეგახსენებთ, მის ასპარეზობა დაიწყო 1.16-დან. სულ 4 შეხვედრა ჩაატარა, ეს არის მეორე. მეტოქეთ შეხვდა პერელე გენარო, იტალიელი სპორტსმენი 24 წლის. ამ მომენტში ვხედავთ ილიამ მოიპოვა იუკო. პერელი გენარო 2019 წელს მესამე ადგილი დაიკავა მსოფლიო ჩემპიონატზე. ფაქტიურად მას შემდეგ ბევრი აღარაფერი ისმის ამ სპორტსმენისგან. 2 გრანდსლამი აქვს მოგებული. 1 ვერცხლი, 1 ბრინჯაო. ძალიან ბევრი მცდელობები ჰქონდა. უბრალოდ ყველა აღარ ჩავწერე, ანუ ვცდილობ რომ მაქსიმალურად კომპაქტური გავხადო ვიდეო, ისე რომ არც არაფერი მნიშვნელოვანი მოვაკლოთ და ძალიან ისე ვთქვათ დიდი რომ არ გამოვიდეს, რადგან ერთი ვიდეოა და 4-5 შეხვედრაა. ნახევარფინალში ილიას შეხვდა არმან ადამიან. მსოფლიო რეიტინგის მეხუთე ადგილზეა. 28 წლის ძუდოისტი და მოახერხა ილიამ. ხედავთ ახლა საჯმა მისცა იუკო, მაგრამ შემდგომ ეს იუკო დაკენსელდა და მიენიჭა ვაზარი, რადგან ნამდვილად ვაზარიზე დაეცა და შეცვალეს გადაწყვეტილება, მოკლედ ვაზარით გაიმარჯვა და გადავიდა ფინალში ილია სულამანიძე. და ფინალში ილიას შეხვდა კოცოევ ზელიმი, აზერბაიჯანელის ძუდოისტი 26 წლის. ამ ორ ძუდოისტსაც აქვს საინტერესო ისტორია ოლიმპიადიდან, ხედავთ ოქროსფერ სახელი და გვარი ოქროსფერში უზის ზელიმ კოცოევს, რაც ნიშნავს მოქმედი ოლიმპიური ჩემპიონია. სწორედ პარიზის ოლიმპიურ თამაშებზე 2024 წელს კოცოევ ზელიმმა დაამარცხა ილია სულამანიძე სამწუხაროდ. რაღაც მომენტი იყო, ახლა აღარ დეტალებში აღარ დავიწყებ. რაღაც მომენტი იყო, ილიას ყველა შანსი ჰქონდა მოგების, გამხდარიყო ოლიმპიური ჩემპიონი, მაგრამ დაიბნა, მეტოქემ გამოიყენა მომენტი და საერთოდ რომ არ ელოდა ილია, ჩაატარა გდება და გაიმარჯვა, მოიგო ოლიმპიური მედალი ოქრო. ასევე 2 გზის მსოფლიო ჩემპიონი, 1 ვერცხლი, 2 ბრინჯაო, გრანდსლამები, მოკლედ საკმაოდ ტიტულოვანი ძუდოისტია, ძლიერი სპორტსმენია და ესეთი ფინალები ნამდვილად ყოველთვის მახარებს. და ამ მომენტში
ძალიან ლამაზი ამპლიტუდური გდება ილიას შესრულებით მოიპოვა იუკო, როგორც ხედავთ და ეს იყო პირველი და ერთადერთი ქულა ამ ფინალში. აიღო რევანში ილიამ, მაინც დაამტკიცა, რომ ოლიმპიადას ნამდვილში მას ეკუთვნოდა ოქროს მედალი. დარწმუნებული ვარ, ეს თავად გამარჯვება ზელიმ კოცოევზე, მისთვის ბევრად მნიშვნელოვანი იყო, ვიდრე ევროპის ჩემპიონატის მოგება. რა თქმა უნდა, ეს იქნებოდა, თქვენ თუ გაქვთ ნაყურები ოლიმპიადაზე, რაც მოხდა, მიხვდებით, რასაც გულისხმობ და რატოც ვფიქრობ ესე. საინტერესო შეხვედრა იყო ნამდვილად. არ ნებდება კოცოევი, ხედავთ, რომ ცდილობს ჩაატაროს, მაგრამ პროფესიონალურად ილია ახერხებს მის მოგერიებას. ჭიდაობიდან წასვლის გარეშე და მსგავსი, ასე ვთქვათ, ლეგალური დაშვებული ხრიკებისაგან. შიდოც კი მხოლოდ თითო შიდო აქვს სპორტსმენებს მიღებული. რა თქმა უნდა, უკმაყოფილო აქვს კოცოევი, ვილოცავ ილიას კიდევ ერთხელ გილოცავთ მეგობრებო.